ზურა ბალანჩივაძეს ერთი თხოვნით მინდა მივმართო. მას საზოგადოება სოციალური ქსელები ძალიან კარგად იცნობს, როგორც ცნობილ მსტვენელს, ასე ვთქვათ. და თქვენის ნებართვით მინდა ვთხოვო, თუ შეუძლია, რა თქმა უნდა, ცნობილი ბანის რომელიმე არია მაგალითად მსტვენით შემოგთავაზოს. ზურა, თქვენ? ძალიან საინტერესოა. ისე სმენა გექნებათ, გვარი გიწყობთ ძალიან. თან ბატონ პაატას რო აქვს თამღერი? კი, ღვინო კახურო, მიდით, მაგ არ გაგიჭirdება. აა ღვინო კახურო, კარგი, კი ბატონო, იყოს ღვინო კახურო, მაგრამ მე დონ კარლოსიც შეიძლება და ფილიპე მეორის არის. აა ეგრეა საქმე? სიამოვნებით. ძალიან კარგი, დონ კარლოსი. გისმენთ ყურადღებით. Браво! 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 Браво!